ბიჭო, ქართულის პასუხები დეი რომ მიდი შედი ნახე თან მე მაგრა უწერავდი მაღალი ქულები შენ მექნება. უწერავდი კი ჩააბარებ. ნახე ნახე. აბა რა მოგვ. გილოცავ ძმა, აუ ჩემი შენ ნახე რა მე ვერ ვნახავ. აუ რა იქნა? აუ ლუკა ვერ ჩააბარე ძმა. აი არა უშავს ბიჭო მე არ პირველივე გამოცდაზე. კაი, არა უშავს რა არა უშავს მამაშენი მოგკლავს იმაში ბიჭო. ადრე ხო არა, გცემდა? განა მამიკო ახლა აღარ მაქვს ფერი არა. აღარ გცემ? არა, ახლა რამეს აღარ. მართლა? განებე ხო განებე. რა გინდა მეორე წელს ჩააბარებ რა. გადი მე პირველზე გოჩას ბიჭო რა. ჩააბარა მაგრამ. ჩააბარა? მოდი აქ შენ ჩააბარა. განებე რა. ხელობას ისწავლის რა გააკეთეს მალიანი იქნება. ადი ახლა იქ შპაკლავ ნახე ნუ მალიანი ვარ. ზედამეზობელმა რა ცისანას ბიჭმა. მაგან ჩააბარა. მაგან არ ჩააბარა შენ რა ვერ ჩააბარე. იცი არ ცემო ხო. გამოხდა ვინ არ ჩაჭილა მეოთხედ. ნუ ატყუილებ ადი ახლა მეხუთე ჯერ შევჭამ. გვერდითა მეზობელმა რა ქნა სისონა ის გოგო. ჩააბარა მაგან. მაგან არ ჩააბარა და შენ კიდე ვერ მოხვდი. აუ განებე იცი არ ცემო. გაუშვი ხელი რა. მოდი აქ მე რა არ ცემო ყველამ ჩააბარა და შენ რა ფერი გაუშვი ბიჭი გომისმინე ერთი წუთი. ცოდვა რა ახლა. რა მნიშვნელობა აქვს მადონას და ცისანას ბავშვი რას აიღებს, რა ქულას აიღებს ან ჩააბარებს თუ არა. შენი შვილია, წარმატება უსურვე, ჯანმრთელობა უსურვე. ისეც კაი კაცია, იზამს ყველაფერს, მიაღწევს. რაც უნდა ცემა. კაი კაცი ხარ დატო ბიჭო. შენ რახენი შენც ვერ მოხვდი? რა? გრანტი ევიღე ბიძი, გრანტი მოხვდი კი არა, უმაღლესი ქულები ევიღე. რა ქენი ბიძი? გრანტი ავიღე, გრანტი. ბეტო აგენ ბიძი არ ცემო მაი ბიძი. ბიძი არ ცემო მაი.